სვანეთში ზურლუდის 2023 წლის შეჯიბრით დაიხურა ზამთრის სათხილამურო სეზონი. შეჯიბრი ორ ეტაპად ჩატარდა. პირველში მონაწილეობა მოყვარულმა სპორტსმენებმა მიიღეს, ასპარეზობა ღამის ტრასაზე გაიმართა. მეორე ეტაპი კი ვეტერან სპორტსმენებს შორის უკვე დღისით ჩატარდა. მოთხილამურეები ერთმანეთს გიგანტურ სლალომში შეეჯიბნენ. გამარჯვებულებს სპეციალური ჯილდოები გადაეცათ ღონისძიებაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის და მთის ტრასების განვითარების აგენტოს ხელმძღვანელობით მოეწყო ზურლუდის თას სვანეთმა უკვე მეორე დუმას. ჩავატარეთ ზურლუდის თასი 2023. გვინდოდა რომ ეს დღე ყველასთვის გამორჩეული და დასამახსოვრებელი ყოფილიყო. სწორედ ამიტომ ერთი შეჯიბრი იყო ღამის რეალზე. ამ შეჯიბრით ვამთავრეთ ზამთრის სათხილამურო სეზონს. მონაწილეობა მიიღო როგორც მოყვარულმა მოთხილამურეებმა, ასევე ყოფილმა სპორტსმენებმა. ვფიქრობ, რომ მსგავსი ღონისძიება ხელს უწყობს სვანეთის პოპულარიზაციას და რეგიონში მეტი შიდა და საერთაშორისო ტურისტის მოზიდვას. გახარებული ვარ, ულოცავ ყველას. და რავი, წარმატებებს უსურვებ. მონაწილეობა მივიღე ზურლუდი 2023 წელს, ზურლუდი კაპ და ძალიან მიხარია რომ მოვიგე. ჩემთვის მოულოდნელი არ ყოფილა, ძალიან კარგად ვიასპარეზე, ვემზადებოდი და ძალიან ბედნიერი ვარ.